ეშმარიტი ქალაქური სიმღერების მოსმენის ფონზე ქართულ ევროპული კერძების დაგემოვნება ახლა უკვე ახვლედიანის 23 ნომერში შეგიძლიათ. რესტორანი ალაგი, ეს ის ახალი სივრცეა, რომელმაც პირველ სტუმრებს უკვე უმასპინძლა. ალაგი მზად არის კარი გაუღოს არამხოლოდ ადგილობრივებს, არამედ ტურისტებსაც, რომლებიც ჩვენი ქვეყნის კულტურით ინტერესდებიან. საზეიმო ვითარებაში გავხსენით რესტორანი, აქ მოსულ სტუმრებს ელით არაჩვეულებრივი კომფორტული გარემო, განსაკუთრებით ეს გარემო დარწმუნებული ვარ ტურისტებისთვის იქნება მისაღები და შესაბამისად ჩვენ მოწვეულ სტუმრებს ბუნებრივია გაუმასპინძლდებით როგორც ქართული ასევე ევროპული კერძებით და ბუნებრივია აქვე გეტყვით რომ ყოველ საღამოს ეძლევათ შესაძლებლობა სტუმრებს რომ მოუსმინონ ნამდვილ ქართულ ჭეშმარიტ ქალაქურ მუსიკას. გახსნის ცერემონიალზე მოწვეულები იყვნენ საზოგადოებისთვის კარგად ნაცნობი სახეები, რომლებმაც ერთხმად აღნიშნეს, რომ რესტორან ალაგს ხშირად ესტუმრებიან. გახსნიკარს უკვე კარგი განწყობა, უკვე ქართული განწყობა, თბილისური და რაც მთავარია, ძალიან ლამაზად არის ყველაფერი. საკვების თვალსაზრისითაც მინდა ვთქვა, რომ ძალიან დიზაინერული თვალით არის ყველაფერი. ძალიან მიხარია, რომ ესეთი კარგი ადგილი არსებობს თბილისში, სადაც შეიძლება ადამიანები მოვიდნენ, გაატარონ კარგი საღამო, მოუსმინონ კარგ მუსიკას, დააგემოვნონ გემრიელი კერძები და დაისვენონ. გამიკვირდა, იმიტომ რომ რაღაცა პეროვსკაია ჩემთვის რაღაცა უფრო ფაბებთან ასოცირდებოდა და ძალიან ბევრი წელია იქიდან გამომდინარე, რომ არ ვარ ამ ტიპის ობიექტების მოყვარული, არ ყოფილვარ აქ და ძალიან სასიამოვნოდ გაოცებული ვარ. არაჩვეულებრივი გარემოა, ისეთი ქართული, რაღაცა ცოტა ეგზოტიკური, ვინტაჟური. ძალიან მომეწონა გარემო. არის რაც თავარია, ზაფხულია და სიგრილეა პირველ რიგში. მე არის ფანტასტიკური ადგილი, რომელიც ყველა ძალიან გვიყვარს და რაც თავარია, ძალიან ლამაზი გარემოა, მოკლედ კრეატიული. აი ახლა ალბათ არ ვიცი კაცში ჩანს თუ არა, ეს ჰამაკი ძალიან მომეწონა, შესაძლოა ჩავწვეთ კიდე. ძალიან მაგარი სივრცე გაიხსნა თბილისში. ყველასთვის განწყობა, ყველასთვის არის აქაურობა შექმნილი ისე, რომ ყველა ისე ამოვნებს ახალგაზრდაც, ხანში შესულის და ბავშვიც, იმიტომ რომ აი ყველასთვის მორგებულია ყველაფერი. ძალიან კარგი გარემოა, ძალიან მაგარი საჭმელებია, ძალიან მაგარი სასმელებია და ყველას გირჩევთ რომ აქ მოყვიდეთ, იმიტომ რომ ყოველთვის მაგარი ამბები ხდება აქ. დიანის 23 ყოფილი პეროვსკაია. ეს რესტორან ალაგის მისამართია. ორსართულიანი სივრცე, როგორც უკვე მიხვდით, ყოველდღიურად თქვენს კარგ განწყობაზე ისრუნებს.